31 დეკემბრის საღამოს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში ტრადიციული საახალწლო კონცერტი გაიმართა. სადღესასწაულო განწყობა იგრძნობოდა როგორც დარბაზში, ასევე თეატრის სცენაზე. საღამოს წამყვანებმა განსაკუთრებული ენერგიით და ხალისით მიულოცეს თანაქალაქელებს 2015 წლის შემობრძანება და საინტერესო საღამო დააანონსეს. 2-საათნახევრიანი საკონცერტო პროგრამა დატვირთული იყო მრავალფეროვანი და სანახაობრივი ნომრებით. საზეიმო საღამოში ჩართული იყო ქალაქში მოქმედი თითქმის ყველა შემოქმედებითი კოლექტივი, მათ შორის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, მუნიციპალიტეტის თეატრი, ქორეოგრაფიული სტუდია, ხელოვნების სკოლა თუ ინდივიდუალური შემსრულებლები. შესრულდა არაერთი ახალი საცეკვაო თუ მუსიკალური ნომერი. ამდენ ახალ წელს ვენერვამი და ყველა სასურო ჯანმრთელობა, ესე წინსვლა და წარმატებები. იმედი დიდია, გაწყობა კარგია და ამ გაწყობის წელიწადი გველოს და წარმატებები მოგარიყოფილებს. ძალიან კარგი იყო, მართლა ორიგინალურად ჩატარდა ყველაფერი და მაგ მომეწონა. გილოცავთ ახალ წელს, ძალიან კარგი ღონისძიება იყო, ყველაფერმა კარგად ჩაიარა და რა ვიცი, ძალიან მომეწონა. გილოცავთ ახალ წელს, ბავშვებს დაესწრით. ძალიან სასიამოვნო იყო, ძალიან ვისიამოვნეთ. საახალწლო კონცერტს ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა ხელმძღვანელები წესრებოდნენ. მათ სცენიდან მიულოცეს თითოეულ ტყიბულელს ახალი წლის დადგომა და საყოველთაო სადღესასწაულო განწყობა შეუერთდნენ. მეტნიერებას, ჯანმრთელობას, გამთლიანებას საქართველოს უსურვებდა. კარგი დასაწყისია მომავალი ახალი წლისათვის. ისეთივე ლამაზი გვექნება როგორც დღევანდელი საღამოა. მიულოცავ სულით ადამიანით თენჩვენ მოსახლეობას. ახალი 2015 წლის შემოგზანებას საუკეთესო სურვილების და ოცნებების ახტენის წელი ყოფილიყოს. თანაქალაქელებს ულოცავ, ყველას გულოცავ, ახალგაზრდებს. 2015 წელი დარწმუნებული ვარ, საუკეთესო წელი იქნება. საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო სხვადასხვა შორის. ხვავი, ბარაკა, სიკეთე და სიხარულით ღმერთმა. იყავი წარმატებულები, ხნედი იყავი, ძოვარი და ჯანმრთელი ყოფილიყავი. 2-საათნახევრიანი პროგრამა იყო, 24 საკონცერტო ნომერი იყო. ხონდა აგრეთვე ინსცენირებული ნომრები. ღონისძიება წარიმართა, მე მგონი ლამაზად, ყველგვარი ზედმეტი ლაფსუსების გარეშე. ძალიან კმაყოფილი ვარ, მინდა მადლობა გადავხადო მთელ შემოქმედებით კოლექტივებს, ვინც ამ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ მრავალ ახალ წელს, ბედნიერად გისურვებთ ხვავს, ბარაკას, სიკეთეს, ფუძნებების ასრულებას, მიზნების განხორციელებას. საახალწლო კონცერტის დასრულებისთანავე ზუსტად 12 საათზე ტყიბულის მოსახლეობას ახალი 2015 წლის შემობრძანება კარლო ლომაძის მოედანზე გრანდიოზულმა ფოიერვერკმა ამცნო, რომელიც ქალაქს საქნახშირი GIG ჯგუფმა აჩუქა.